გაერთიანებული საფოსტო კავშირი დაახლოებით 3 წელია რაც არსებობს. ძირეული იდეა რაც იყო ამ კავშირის ჩამოყალიბების ფოსტის თანამშრომლების პროფესიული განვითარება, ანუ როგორც მოიხსენებათ, ძირითადად ფოსტის თანამშრომლებისგან არის დაკომპლექტებული კავშირი, როგორც თბილისისგან, ასევე რეგიონებიდან არიან მონაწილეები, ეხმარებით ფოსტის თანამშრომლებს სოციალურ საკითხებში, სოციალურ სფეროში, ასევე გავდივართ ფოსტის გარეთ, ბავშვთა სახლებს ვეხმარებით განსაკუთრებულ საჭიროების შემთხვევაში ადამიანებს, რომელსაც ჭირდებათ ჩვენი გვერდით დგომა უბრალოდ. ეს გამოფენა ძირითადად არის ხელნაკეთი ნივთები, ანუ ის, რასაც ფოსტის გარეთ, ანუ სამსახურის შემდეგ ადამიანები ერთობიან თავისთვის, ასე ვთქვათ, თავისუფალ დროს რის გაკეთებაში ჩატარებენ, მიუეცით საშუალება, რომ გამოიტანონ თავიანთი ნიჭები, თავიანთი გამოფენები. ეს არის აბსოლუტურად დილეტანტური სამოყვარულოდებზე შესრულებული ნამუშევრები. არის ქვებით, ნიჟარებით, ძაფებით, ღილებით, გუაშით, ზეთისაღებავებით, უბრალო ფანქრით, ნუ მრავალფეროვანი არის. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, დაანონსებისთანავე დიდი სურვილი გამიჩნდა პირველ რიგში, რომ საჯაროდ მოხდებოდა გამოფენა და დათვალიერება და კიდე უფრო მეტი დატვირთვა მიეცა ამას, რადგან ეს არის საქველმოქმედო. სპეციალურად ამ დღისთვის ჩამოვედი ხაშურიდან. ვა მაქვს ნაკარგები, ნაკსოვები. არ დაგიმალავთ, რომ მე ეს ნამუშევრები კომერციული მიზნით არ შემიქმნია არანაირად. შევქმნი ჩემთვის, ასე ვთქვათ. მაგრამ როდესაც გავიგე, რომ ეს ყველაფერი ხმარდება ქველმოქმედებას, დიდი სიამოვნებით, გულითა და სულით ვიმეტებ მას და ღმერთმა მოახმაროს, ვისაც მოხმარდება სულითა და გულით. ჩემი აქ მუშაობს და მითხრა, რომ გამოფენა უნდა მოგვეწყო. და მეც დამთანხმდი დიდი სიამოვნებით, კი მეუთხარი, გავაკეთებ ამ გამოფენას გოდა. დავხატეთ ჩვენ ლომები, ცხენებით, ასევე ირმებით, შევასრულეთ პლასტენილით ლომები, აქლემები. რაც შეეხება ამ ნახატებს, ეს რომ გაიხედება, ჩვენ დავეხმარებით, რომელსაც სახლი არ აქვს, ფული არ აქვს და რომ გაიხედება, მათ გადაერიცხებათ ეს ფული.